რაც წააგე ის ჩარიცხე, მიდი. აუ, ჩემი ბულაჩკა. მიდი, მიდი, ჩემო მეგობარო, 100 დოლარი ჩამირიცხე. ხო იცი რომ ეს ნარდი არ გამოგდეს ჩემთან. რატო მატყუარა ხარ და მაგიტო არ გამოგდეს. დაიფიცე რომ მატყუარა ვარ. დაიფიცე. ერთი ხელი და არ გაბლატავ და. ანუ მომაგებინე სხვა არის და მატყუარა სხვა არის. ერთმანეთს ორი არეული. 4-1 იყო და 5-4 წააგო ბულაჩკამ. ჩარიცხე, ხედა გავაგრძელო. არა, ბუ სანამ არ ჩარიცხავ მე ეგრე არ პოსრაზე არ მუშაობ ძმაო რა, ის კი არა ვარ. ორი ნაბიჯი კი არა ვარ, რეალიზაციაზე რო შემოდიხარ. არ გინდა ძმაო. ჩარიცხე. აი, ნანუკა რა, რა უაზრობას. ნერვებზე ხარ? ნერვებზე ვარ, აბა რა ვარ, რაღაც ოთხი დღეს ვიგებდი და. 100 დოლარი ჩამირიცხე და გავაგრძელოთ. აა, ჩაგირიცხე. მიდი, არ ჩაგირიცხე? ნახე ანგარიში. 100 000 კაცი გელოდება, ჩარიცხე ძმაო, წაგებული თავანი. ჩაგირიცხე მეთქი, არა? მიდი, მიდი, ჩარიცხე, ჩარიცხე და გავაგრძელოთ, მიდი. რატომ მithვლი ბანკის კურსით? აბა ის რისი და მე ყაზბეგზე ჯიხურში გადავახურდავებ, კაცო, რატო? მე იცი ერთი ყაზბეგზე არა იმასთან გადაახურდავებ. აბა ისა ხარ, რა ქვია, მყლეფავი, რატო მირიცხო ძმაო, ლარში, როცა დოლარი მოვიგე. დავაი ჩარიცხე. ჩარიცხული. დიდი მადლობა. ყოველი პასია გათვლილი და გაანალიზებული. აი პედანტურად. დაფინანსება ჩვენზე უკეთესია განძი, ბევრი და ყველაფერი ჩვენზე უკეთესია თითქმის. ამიტომ ჩვენ იმათ უნდა დავუპირისპიროთ ჩვენი სტილი, ჩვენი თამაში.